პირველი არხის ეთერში ახალი დღე გრძელდება და ახლა ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვილაპარაკოთ. მithumetes ქართველებისთვის არის ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოს ისტორიაში პირველად კონკურსის შედეგად გამოვლინდა წლის საუკეთესო სომელიე. 20-21 ოქტომბერს ჩატარდა ეს კონკურსი. დღეს ჩვენ ყავს სტუმრად საუკეთესო სომელიე 2018 თაზო თამაზაშვილი და ასევე სომელიეთა ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი შალვა ხეცურიანი. მოგესალმებით მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა. გილოცავთ პირველ რიგში საქართველოში საუკეთესო სომელიე აღიარება და დამერწმუნეთ რომ უმნიშვნელოვანესი წარმატებაა. დიდი მადლობა. რა ეტაპები გაიარეთ? აი როგორ ხდება საუკეთესო სომელიეს შერჩევა? ძალიან მაინტერესებს. ყველაფერი არ გაახიო, ბოლომდე რომ დარჩეს გაისისთვის რაღაც. საუკეთესო სომელიეს შერჩევა არის ორ ეტაპად დაყოფილი, ვისაც გვაქვს ასისტენტ სომელიეს და ასევე სომელიეს სტატუსი. ის ადამიანები მონაწილეობენ ამ კონკურსში, არის თეორიული და შემდგომ უკვე ფინალისტური პრაქტიკული ნაწილი. აი პრაქტიკულ ნაწილში რა ხდება? პრაქტიკულ ნაწილში იყო დაახლოებით რამოდენიმე დავალება, სხვადასხვა სირთულის, იყო ღვინის აღწერები, იყო სპირტიანი სასმლის აღწერები და სხვა თეორიული ნაწილი ასევე ძალიან ვრცლად. ამოცნობა ხდება ხოლმე ამ დროს? კი, ამოცნობა, ღვინოების პირველ რიგში, სამი წითელი ღვინო იყო წარმოდგენილი, მათ შორის ქართულიც და უცხოურიც. ამოცნობა ხდება ჯიშის, რეგიონის, მოსავლის წლის, ასევე ხდება ღვინის პროფესიული დახასიათება აღწერა. ასევე ხდება სპირტიანი სასმელების ამოცნობა. კონკრეტულად ასე ვთქვათ, რა სასმელები არის და რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ასევე ეს არის ღვინის სერვირება, დეკანტირება. ანუ ისეთი ღვინო, რომელიც საჭიროებს დაუშვათ გადაღებას ნალექიდან მოხსნას. გარდა ამისა არის ესეთი ამოცნობითი დავალებები, როცა უნდა გამოიცნო რაღაც ღვინის ადამიანები და ადგილები, ანუ ფოტოები ამოდის. არის ღვინის ბარათი შეცდომებით, ანუ სპეციალურად არის დაშვებული შეცდომები, არა მხოლოდ ქართული ღვინოები, არამედ უცხოურებიც. საკმაოდ რთული კონკურსი ყოფილა. ეს ახლა კიდე პატარა ჩამონათვალია. მე დავიძაბე, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ, რომ უნდა გამოიცნოს რეგიონი და წელი, ხო? კი, მოსავლის წელიც ასევე. ანუ გემოთი როგორ შეიძლება რომ გამოიცნოთ რეგიონი? წელი კი არც წელი თუმცა ძალიან რთულია. ყველა რეგიონს გააჩნია თავისი კლიმატიდან, ნიადაგიდან, ყურძნის ჯიშებიდან გამომდინარე ტიპიურობა, რა თქმა უნდა, და მხოლოდ ამით ეს უკვე მახსოვრობა არის, როდესაც ორგანოლეპტიკურად აფასებთ ღვინოს. ყველას დამახსოვრება გვიწევს, რადგან შემდგომ უკვე რეგიონის მოსავლის წლის მიხედვით რჩეულობა შეგვეძლოს. აი თელავში დამზადებულ ქაწითელს 2014 წლისას აი რა გემოაქვს, როგორ უნდა იცი? კი ბატონო, ეს შესაძლოა იყოს წინანდალი, თუ მაინც და მაინც ქაწითელის განზავრთ, რადგან 85% შემცველობა წინანდალის ქაწითელის ყურძნის ჯიში აქვს. და ორგანოლეპტიკურად მახასიათებლები გააჩნია, თუ არის კლასიკური მუხის კასრში დაუვარგებელი, უფრო არის ციტრუსოვანი, უფრო თეთრი კურკოვანი ხილის არომატებით, ხოლო კასრში დავარგებულს უკვე ეს კასრიდან გამოტანილი მიკროოქსიდაციის შედეგად არომატები შესაძლოა იყოს ტოსტი, ვანილი და ასე შემდგომ. დავასრულოთ, რომ 78 წელს ჯერ კიდევ მოქმედებდა კანონმდებლობა, რომელიც ითვალისწინებდა წინანდლის დავარგებას აუცილებლად მუხის კასრებში. დღეს უკვე ეს კანონმდებლობა აღარ არის, ამიტომ თქვა თავზომ რომ შეიძლება იყოს დავარგებული მუხაში და შეიძლება არ იყოს დავარგებული. ეს ჩვენი ასე ვთქვათ მომავალი სამუშაო არის ჯერ კიდევ რომ იმდენად სტრუქტურირება გავაკეთოთ ჩვენი კანონმდებლობის, რომ გასაგები უნდა იყოს, რომ ეს არის მუხაში დასავარგებელი თუ არა. განსაკუთრებული ნიჭი ჭირდება ამ ყველაფერს, ეს მაინტერესებს, თუ შეიძლება რომ ისწავლოს ნებისმიერმა ადამიანმა. ადამიანი, რომელიც არის მედიატორი, შუამავალი წარმოებლებსა და არა მხოლოდ ღვინის ბუნებრივია, არამედ ნებისმიერი სასმელი შეიძლება რაღაც სპეციალიტეტების ამა თუ იმ ქვეყნის თუ რეგიონის და მომხმარებლებს შორის, აი როგორც თქვენ ახართ ჟურნალისტები დაახლოებით ასეთ როლს ასრულებს. და შეიძლება ითქვას ღვინის ელჩი, ანუ ადამიანი, რომელიც აკეთებს მაქსიმალურ წარდგენას და ახსნას. ანუ ეს არ არის უბრალოდ, აი როგორც შეიძლება ვინმეს ასე ვთქვათ ეგონოს, რომ ადამიანის მხოლოდ ამოცნობით არის დაკავებული ამ ღვინის აღწერით. აქ საჭიროა ძალიან აი თაზო მახსენა, პირველი დღე დაუშვათ კონკურსის არის შესარჩევი, სადაც არის უზღვა თეორიული მასალა, ესეთი პრეზენტაციაც უნდა შეგეძლოს, ხო? პრეზენტაციის გარდა არის ბევრი ცოდნა უნდა გაგაჩნდეს აკადემიური, ანუ რეგიონებზე, ქვეყნებზე, მათ ისტორიაზე, კულტურაზე, ტრადიციებზე, უფრო აი ცოდნა
სომელიეს ნახევარზე მეტი შედგება საერთოდ არაღვინის თემებით, ანუ იმ ერის ტრადიციებით, სპეციალიტეტები, კულტურა, უნდა იცოდე გეოგრაფია ელემენტარულად, ისტორია და რაღაცა ჩვევები ამ ქვეყნის. ანუ სომელი ეს არის ადამიანი, რომელიც წესით უნდა იყოს ეს ცოცხალი ენციკლოპედია, ეს არის თქვენი ფანჯარა და გზამკვლევი იმ რეგიონში. ეხლა რთულია ხო ყველა რეგიონი მოიარო, სადაც დაუშვათ არა მხოლოდ ღვინო, არამედ რაღაც საინტერესო სასმელებია. სომელი მას კარგად უნდა ერკვეოდეს საზოგადოებრივ ცხოვრებაშიც, რაღაც მოწყობილობაშიც, ძალიან საინტერესო პროფესია. აი თაზოსთან მაქვს ესეთი შეკითხვა. გასაგებია რომ ღვინო გიყვართ ძალიან, არ ვიცი სმარამდენად, მაგრამ ფაქტია რომ ეს სითხე გიყვართ და პატივისცემთ. აი ამ ტიტულის შემდეგ, ამ სტატუსის შემდეგ როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება ღვინოსთან მიმართებაში? პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ჩემთვის მონაწილეობა მსოფლიო ჩემპიონატზე, რომელიც ჩატარდება 2019 წლის მარტში ბელგიაში. უფრო ამაზე ვიქნები ახლა ორიენტირებული მომზადება, რადგან უფრო ფართო მასალაა საჭირო, უფრო ვრცელი ცოდნა ამის შესახებ. ღვინოს რაც შეეხება, ღვინო მიყვარდა და მეყვარება ყოველთვის, რა თქმა უნდა. და გავაგზავნებ პროფესიულ საქმიანობას. ძალიან დიდი სტიმული იყო ჩემთვის ეს კონკურსი, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რომ ვარ საქართველოს ისტორიაში პირველი საუკეთესო სომელი, ამიტომ ვეცდები ყველანაირად სწორად გავყვა ჩემს პროფესიის გზას. ნუ შეიძლება რა თქმა უნდა იმითაც, რომ ეხლა როცა ხარ ქვეყნის წლის საუკეთესო სომელიე, უკვე წინადადებებიც, ასე ვთქვათ, გაცილებით უფრო მეტი და საინტერესო მოდის პროფესიული განვითარების კუთხით და სომელიეს კიდევ პასუხისმგებლობაც ეკისრება. იმ კუთხით, რომ მის ქვეყანაში დაუშვათ იგივე ღვინის დარგში რაღაცა საინტერესო პროცესები, ის უნდა იყოს მუდმივად ამის ავანგარდში. ეს არ არის ადამიანი უბრალოდ, რომელიც არის დაკავებული ღვინის გაყიდვებით, ხო? იგივე ხა თუნდაც რაც შეეხება თუნდაც ტვიშის თემას, ხო? როცა აპელაციონი ჩვენი ადგილწარმოშობის დასახელება 119 შეიძლება რაღაც გარკვეული საფრთხის ქვეშ წინაშე აღმოჩნდეს დაუშვათ და ჩვენ დღეს არ ვიცით არის თუ არა საერთოდ არსებობს თუ არა კვლევა რამდენად დააზიანებს იქ მშენებარე ხა ჰიდროელექტროსადგური ამ ადგილწარმოშობის დასახელებას. უბრალოდ სომელიე და მისნაირმა ადამიანებმა და ღვინის დარგმა ზოგადად და ღვინის ორგანიზაციებმა უნდა მოვითხოვოთ ხოლმე, ხო, აი ღვინოს თუ კი რამე ეხება ჩვენ სპეციალიტეტებს. ახლა ღვინო ხო არ არის უბრალოდ სასმელი და გასტრონომული პროდუქტი ჩვენთვის, ხო, ჩვენი მატერიალური კულტურის ერთ-ერთი მთავარი გამოხატულებაა, ხო? ეგეთი საკითხები სწორედ ჩვენი თემაა. ჩვენ უნდა გავიგოთ რამე ემუქრება თუ არა ტვიშს. მაგალითად გეუბნებით და იმედი ასეთ ბევრი არ იქნება კიდევ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ დიდ გამარჯვებას და წარმატებას გისურვებთ საერთაშორისო ასპარეზზე. მაყურებელს უნდა შევახსენოთ აუცილებლად, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ თაზო თამაზაშვილი, წლის სომელიე, წლის ქართველი სომელიე და ასევე ბატონი შალვა ხეცურიანი, რომელიც გახლავთ სომელიეთა ასოციაციის პრეზიდენტი.